შალვა ნათელაშვილის წინააღმდეგ პროვოკაციები ხორციელდება, ამბობენ ლეიბორისტულ პარტიაში. გიორგი გუგავას მტკიცებით, ეს პროვოკაციები ბიძინა ივანიშვილის დავალებით და სუსის ორგანიზებით ხდება. კერძოდ ის საუბრობს სოფელ ბაზალეთში ნათელაშვილის კერძო საკუთრებაში შეჭრაზე და ადგილობრივი მოსახლეობის დატერორებაზე. გუგავა ამ ფაქტიდან გამომდინარე მმართველი პარტიის მიერ შემოთავაზებული მემორანდუმის ბლებს უწოდებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს რეაგირებისკენ მოუწოდებს. მივმართავთ საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს. მკაცრი კონტროლი განახორციელონ უსაფრთხოების სამსახურის ქმედებებისკენ, რომელიც უშუალოდაა ჩარეული არჩევნებში, აწყობს პროვოკაციებს და ეს პროვოკაციები ძირითადად მიმართული არის შალვა ნათელაშვილისა და ლეიბორისტული პარტიის წინააღმდეგ.